Ცეკი ყველაზე ხშირად მისვამენ ასეთ შეკითხვას, როგორ დავძლიო შიში. შიში ზოგადად შიში არის სიახლეში შესვლა. ის რაც არ იცი და უნდა გააკეთო. ეს არის კომფორტის ზონიდან გასვლა, ეს ხრადაღებული თემა უკვე კომფორტის ზონიდან გასვლა. ეს არის სიახლის შიში. ამიტომ შეიძლება იყოს თუნდაც სიწყალში ჩასვლის შიში, ახალ ადამიანთან ურთიერთობის შიში, გოგოს გაცნობის შიში, ახალი სამსახურის დაწყების შიში, გასაუბრებაზე, ბევრი უამრავი რაღაც, ყველაფერი რაც შენი კომფორტის ზონაში, რაც შენთვის ნაცნობი არაა და უცხოა, გაქვს შიში. და როგორ დავძლიოთ შიში? ჩემი გამოცდილებით ეს ხდება ასე, რაც მუშაობს, ნამდვილად მუშაობს. როდესაც მიადგები იმ მომენტს, როცა უნდა გააკეთო ისეთი რაღაცა, რაც შენთვის ახალია და გეშინია. ხო? ამ მომენტში ტვინი იწყებს ანალიზს და ფიქრობს, ცდილობს, რომ შეგაშინოს და გადაგათქმევინოს. ცდილობს, რომ დაგიხატოს ისეთი სურათი, მოგირიგდეს ისეთნაირად, რომ უარი თქვა ამაზე, იმიტომ რომ ტვინს აქვს ამის ფუნქცია. ყველაფერი რაც არის უცხო, უნდა დაიმალოს, გაექცეს. ვთქვათ, სიბრწყალზე ვიტყვი მაგალითს და მე შეგვიძლია რომ ასე ვთქვათ, იგივე ანალოგია მუშაობს სხვაზეც. ვთქვათ, მიხვედი ცივ კაცრთან, ან ცივი შხაფი გინდა მიიღო. ესე იგი, როდესაც მიადგები ამ მომენტს, სანამ ტვინი დაიწყებს ფიქრს, სანამ ტვინი ჩაირთვება მუშაობაში, რომ გადაგათქმევინოს, შიშის დონე არის ძალიან დაბალი. მერე მატულობს, სადღაც პიკს მიაღწევს და მერე ისევ ნელ-ნელა დაბლა წამოვა. გაქვს ორი შანსი. პირველი, სანამ შენი ტვინი დაიწყებს მუშაობას, მანამ გადახვიდე ქმედებაზე და არ აცალო შენ ტვინს, რომ გადაგათქმევინოს. არ მისცე შანსი და დაასტრო. ეს ნიშნავს იმას, რომ ფიქრის გარეშე აკეთებ. ეს სისტემა ჯერ უნდა გადახვიდე და მერე თქვა, ოპა. მეორე ვარიანტია, როცა დგახარ, ეგუები და აცდი, სანამ გადაგივლისა ეს პანიკა, არ მაცულთქავ და რომ ვიხდები, რომ ოკეი, უკვე შეიძლება, მერე აკეთებ. მე ყოველთვის პირველ ვარიანტს ვიყენებ. ყველა სიტუაციაში. ხანდახან მეორე ვარიანტი ჯობია, იმიტომ რომ ხანდახან არის სიტუაციები, სადაც ჯობია რომ გათვალო შენი მოქმედებები, ეს უფრო ცივწყალს ეს არ შეეხება, მაგრამ აი თქვათ ახალ გარემოში, ახალ ადამიანებთან ურთიერთობა, ბიზნესზე როცა საუბარი ხო, ჯობია რომ გათვლილი გქონდეს, მაგრამ ყველაზე ეფექტურად ჩემთვის მუშაობს აი ეს. არ უნდა მისცე ტვინს შანსი, რომ დაიწყოს თავისი გენიალური მანიპულირება შენით და უნდა გააკეთო მანამ სანამ გადაგათქმევინებს. მანამ სანამ მოგატყუებს. აი ასე. ცეკი ყველაზე ხშირად